ახალციხე თვითმმართველი ქალაქი ხდება, მალე მას ეყოლება არჩეული მერი და ექნება საკუთარი ბიუჯეტი, რომელიც მთლიანად მის განვითარებას მოხმარდება. ადგილობრივები ფიქრობენ, რომ ფინანსური დამოუკიდებლობა ქალაქის განვითარებას შეუწყობს ხელს. კიდევ ერთი პლიუსი, რაზეც არასამთავრობო სექტორში საუბრობენ, ისაა, რომ ცვლილებები მოქალაქეებსაც გააქტიურებს. თვითმმართველობის სახელმწიფო კოდექსი მთავრობამ 30 ოქტომბერს დაამტკიცა და განსახილველად საქართველოს პარლამენტს გადაუგზავნა. ახალციხე ხდება თვითმმართველი ქალაქი. ამ შემთხვევაში ესეც დადებითია იმისათვის, რომ მართალი პასუხისმგებლობა მოემატება ადგილობრივ მოსახლეობას, სამაგიეროდ თვითონ იქნება საკუთარი ბედის განმსაზღვრელი. ანუ ამ შემთხვევაშიც ისევ და ისევ ხდება ხელისუფლების დეცენტრალიზაცია, რაც ალბათ დემოკრატიული მმართველობის ერთ-ერთი საუკეთესო სახეა. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები თვითმმართველობის კოდექსში შეტანილ ცვლილებებს დადებითად აფასებენ და ამბობენ, რომ თვითმმართველი ქალაქის სტატუსის მინიჭება ახალციხეს ბევრ სიკეთეს მოუტანს. ძალიან კარგი იქნება საქართველოს ქალაქების სტატუსი, იმიტომ რომ უნდა დამთავრდეს დრო ზემოდან მითითებების გუბერნატორის ჩარევის. ქალაქმა უნდა იცოდეს თავისი საქმე, თავისი ჭირო არავი, თავისი საჭიროებები გამოავლინოს, შემუშაოს სტრატეგიული გეგმა და ვინც იქნება ქალაქის თავი თუ მერი თუ არ ვიცი რა ერქმევა, იმის მიხედვით ის საბჭო ქალაქის, რომელიც თვითმმართველობის კანონი რასაც ითვალისწინებს, თვითონ გადაწყვეტოს ეს პრობლემები. გიორგი კოპაძე ახალციხის მერი 1991-95 წლებში იყო. იგი იხსენებს, რომ მაშინდელი კანონის თანახმად ქალაქის მერი თვითმმართველობასთან ერთად ყველა პრობლემას ადგილზე წყვეტდა, თუმცა მაშინ ქალაქს საკუთარი ბიუჯეტი არ ჰქონდა. მაშინ ბიუჯეტი საერთოდ არ არსებობდა. კიდევ ცენტრალიზებული წესით ის შეკვეთები ვთქვათ და ეს ძალიან ცირერიცხოვანი იყო, ეს იყო დასუფთავება, სხვადასხვა ესეთ ფუნქციები, კომუნალური ფუნქციები, ერთად ამას იხდიდა ცენტრალური ბიუჯეტი. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში განმარტავენ, რომ კანონს პარლამენტის საშემოდგომო სესიაზე დაამტკიცებენ. თვითმმართველობის არჩევნების შედეგების გამოცხადების შემდეგ კი ახალი სისტემა ძალაში შევა, თუმცა ამით რეფორმა არ დასრულდება.